საღამოშიდობის დღეს პარასკევია და თქვენთვის მუშაობას იწყებს გადაცემა არტ ექსპერტი მე ხათუნა მანაგაძევარ. ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში ნახვა შეგიძლიათ Facebook გვერდის მეშვეობით. ჩვენ სიამოვნებით მოვისმენთ თქვენ შეკითხვებს და ვისაუბრებთ ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც თქვენ გაინტერესებთ. ახლა კი გადაცემის ძირითადი თემის შესახებ მინდა გესაუბროთ. ბუნებრივია, ჩვენი გადაცემა კვლავ და კვლავ ეძღვნება პოსტპანდემიის ეპოქას. ჩვენ ვეჩვევით ამ რეჟიმში ცხოვრებას, ვეძებთ ახალგზებს, ვეძებთ გამოსავალს და მე ვფიქრობ, რომ როცა უკვე ყველაფერი დასრულდება, კარგი ექსპერიმენტის შედეგად შეიძლება მივიღოთ საკმაოდ საინტერესო პლატფორმაზე შემდგარი ხელოვნება. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმრებს. ჩვენ საუბრობთ გადაცემის პირველ ნაწილში თეატრზე. გადაცემის პირველი სტუმარი იქნება ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი ანდრო ენუქიძე. კაიპი ჩაგვერთვება ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის დირექტორი ბატონი თენგიზ ხუხია და გადაცემის ბოლოს უკვე სტუმრად გვეყოლება თავისუფალი ხელოვანი, რომლის სფეროსაც ყველაზე ნაკლებად აწუხებს ის პრობლემა, რასაც ჰქვია შეზღუდვა. თავისუფალი ხელოვნების სტრიტ-არტის წარმომადგენელი მხატვარის იოსებ ჯორბენაძე იქნება ჩვენი სტუმარი გადაცემის ბოლოს. ახლა კი წარმოგიდგენთ გადაცემის პირველ სტუმარს. საღამოში გამომშვიდობის, ძალიან მომენატრეთ ამ კარანტინის ჩვენც და იმდენად საინტერესოა ეს შეხვედრები, რაც ეს ყველაფერი დასრულდა და გამოვედით ეთერში, თითქოს რაღაც ახალი ტალღა დაიწყო გადაცემისთვისაც, იმიტომ რომ ყველა ვცდილობთ გავერკვეთ სიტუაციაში, გავიგოთ რა შეიძლება გაკეთდეს საინტერესო იმისათვის, რომ ყველაფერმა გადაინაცვლოს რაღაც ახალ საფეხურზე. მერწმუნეთ, ეს არის ძალიან დიდი გამოცდა ყველა ჩვენთაგანისათვის, ტესტი ერთგვარი და მე მინდა სანამ საუბარს დავიწყებდეთ, ჩვენი ჟურნალისტი ანა შამილაძე შეხვდა ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობებს, მათთან ისაუბრა და მოვისმინოთ ეს სინქრონები თქვენთან ერთად და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. არსებობს რაღაცა კონკრეტული გეგმა, როგორ უნდა გააგრძელოს თეატრმა ცხოვრება და მუშაობა, მაგრამ მე სამწუხაროდ ვერ დავითანხმები. რაღაცას შეზღუდვები კი გასაგებია, რომ არსებობს ქვეყანაში პანდემია და ჩვენ ამას უნდა შევუწყოთ ხელი და დაბემორჩილოთ. მაგრამ როდესაც ხვდები, რომ თუნდაც მაგალითად მაგალითზე მომყავს ბათუმი თბილისის მატარებელი ინიშნება და 5 საათი თუ 6 საათი მე მიწევს ერთ ციფრზეში ადამიანებთან ყოფნა მართალია პირბადით და დასაშვებია, რატომ არ შეიძლება რომ თეატრში მოვიდეთ, დავიწყოთ რეპეტიციები, სხვაზე რომ გადახვედე, ერთმანეთის გვერდით წვა, არც დისტანცია, არც პირბადით არავინ არ მიდის და არავინ არ მოდის. მაღაზიაში, დიდ სუპერმარკეტში რო შედიხარ, ვინმე იცავს დისტანციას? არავინ არ იცავს. მარტო ჩემთან მოდიხარ და ჩემთან მიკანონებ რაღაცებს და მკეტავ. საშინელება არტისტისთვის, ეს არის საშინელება. მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტი შეგვიმცირეს და წაიღეს, ამაზე ცხადია ქვეყანას ჭირდება და არავის არაფერი უთქვამს, მაგრამ გამიღე კარები და შემომიშვი. და როდესაც ტურისტებს ვეუბნებით ქვეყნის მასშტაბით და საზღვრებს იქითაც, რომ იცი რა, საქართველო ისეთი ქვეყანაა, სადაც შეგიძლია ჩახვიდე და დაისვენო, არ გემუქრება საშიშვება. რატომ მაშინ მე რატომ ეუბნები, რომ საშიში ხარ? ისთვის ვარ საშიში, მე ჩემომდე არ დადის, გაურკვეველია. და მე არ მინდა, რომ ესე ვიფიქრო, რომ ყველაზე არასაჭირო რამე აღმოჩნდა სახელმწიფოსთვის თეატრი და ყველაზე არასაჭირო ხალხი აღმოჩნდით სახეობები. მე ვიცი, რომ თეატრი ვეღარ გააგრძელებს ისე ცხოვრებას, რაღაცები უნდა შეიცვალოს, ოღონდ უნდა შეიცვალოს სწორად და ისე, რომ იყოს მაყურებლისთვისაც მისაღები, ჩემთვისაც როგორც არტისტი, რეჟისორებისთვისაც და ასე შემდეგ. ძალიან მკაცრი შეზღუდვა მოქმედებს ჩვენზე და მე ამაზე გული მწყდება. ჩვენს თეატრში არის 500 მაყურებელი. ანუ იტევს 500 მაყურებელს და 500 მაყურებელი და კიდე ხა პირბადები და რაღაც დისტანციებით რო იყოს, ანუ რა აზია ეგეთი სპექტაკლის თამაში შემამდე? აბიძო, ცოტა ვერ ხვდები ამას, ვერც იმას ვერ ხვდები, რომ დაიდგა სპექტაკლები და დისტანცია იყოს
ორი თუ სამი თუ ოთხი არტისტი იქნება, ანუ დიალოგები ესე, არ ვიცი, ცოტა წარმოუდგენლად მიმაჩნია, იმიტომ რომ ვერც ესე ვერ მიიღებს მაყურებელი და ჩვენთვისაც ცოტა რთული იქნება რა ესე ვითამაშოთ, რომ არის ხანდახან სცენები, რომ შეიძლება ახლოს მოგიწიოს რაღაც კონტაქტი, ან თუნდაც რაღაც ჩახუტება, არ ვიცი რა, ყოველ შემთხვევაში ცოტა მე ჩემთვის მიუღებელია ესეთი სპექტაკლების თამაში და ასე რომ ამას ვერ მივესალმები რა. ხო, ამ პირობებში მართალი გითხარ, ცოტა რთული იქნება. როგორც სახეობებისთვის, ისე მაყურებლისთვისაც. ამის ყველაფრის გათვალისწინება ამ რეგულაციების ქვეშ ძალიან ძნელია. მე ერთ ვიტყოდი, რომ ალბათ ისინი, ვინც ამას საკეთებენ და რეგულაციებს იღებენ, უნდა გაითვალისწინონ პროფესიონალების აზრი, ან უბრალოდ უნდა მიიწვიონ. და ისინი იტყვიან რა და როგორ უნდა გაკეთდეს. აუცილებელიც არის, როდესაც ამ რეკომენდაციებს იღებენ, გაითვალისწინონ რეჟისორების და მსახიობების აზრი. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოვისმინეთ რამდენიმე მსახიობის მოსაზრება და ზოგადად თუ გადავხედავთ სოციალურ ქსელს, სადაც არამარტო ბათუმის, ხო, მთელი საქართველოს მსახიობები რეალურად ამის შესახებ საუბრობენ, რომ მართლა ძალიან ძნელია და არა მხოლოდ მსახიობები, მე ამ შემთხვევაში სუბიექტური ვიქნები და მუსიკოსების პოზიციიდანაც შევხედავ იმ ყველაფერს, რომ რეალურად მუსიკოსები იმდენად მოეშვნენ, რომ ჭირდებათ ალბათ ძალიან დიდი დრო იმისთვის, რომ გნენ ფორმაში. აი მოდით ახლა შევხედოთ ამ ყველაფერს არასუბიექტური პოზიციიდან, ობიექტური გარემოდან გამომდინარე, როგორ აპირებს ბათუმის დრამატული თეატრი, აი დავუშვათ პირობითად ხვალიდან მუშაობის გაგრძელებას. არამარტო პირობითად, დეფაქტო კონკრეტულად შემიძლია ვიქრათ. საქმე იცით რა შეა. აი პატარა, ძალიან პატარა შესავალს გავაკეთე. მე აბსოლუტურად მესმის ყველა სწრაფილი აბსოლუტურად ლეგიტიმურია. ადამიანი, რომელიც სამი თვის განმავლობაში ზის სახლში და ვერ მოდის სამსახურში სამუშაოდ, იღებს ხელფასს და ძალიან დიდი მადლობა, რომ ასე ვთქვათ, ეჭვის ქვეშ აღარ გახდა, არ დადგა ის რაც, ნუ, რაც არის უბრალოდ საზრდო, მაგრამ ესეც არ გამოდის, ხო, შენ მოიხმარო და არაფერი არ შექმნა და ნებისმიერ ნამუსიან ადამიანს, რომ არაფერი ვთქვათ ხელოვანზე, ეს მდგომარეობა ძალიან აწუხებს. ბათუმის თეატრი, ბათუმის დრამატული თეატრი, ისე როგორც სრულიად ზოგადად ბათუმი, განსაკუთრებულ მდგომარეობაშია. ახლა შეხედეთ, რა ხდება, თქვათ, ეტაპობრივად ქვეყნის გახსნის დროს. აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ თავრო ფიქრობ შემდეგნაირად, რომ სეზონი უნდა გაიხსნას ალბათ სექტემბერში, ხო? იმიტომ რომ სექტემბერში დღის წესრიგშია ეგრეთ წოდებული სეზონის გახსნა და რა თქმა უნდა სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ სექტემბრისთვის აბსოლუტურად ყველაფერი დარეგულირდეს, დავდეს თავის კალაპოტში. მაგრამ ბათუმი ამ შემთხვევაში როგორც პლატფორმა აბსოლუტურად სხვანაირი სპეციფიკური არენაა სახელოვნებო. მე არ მახსოვს უკანასკნელი წლებია, როდის გასულა ბათუმის დრამატული თეატრის შემოვლებაში. და საერთოდ ბათუმის ზაფხული, ჩემი ბათუმელი ნათესავების განაჩენ ყოველს დიდი სირცხვილი აგვისტოს შემოვლება. შემოვლების აღება, ხო? ანუ ჩვენ ყოველთვის ივლისში და აგვისტოში ვცდილობთ ვითამაშოთ, ძალიან ბევრი სტუმარი გვყავს, ნუ არამარტო საქართველოდან, არამარტო თბილისიდან, ნუ სხვეთიდანაც. გასაგებია, რომ წელს სეზონი არის საკმაოდ სპეციფიური, მაგრამ უტყუარი და უდავო ერთი რამეა, თუ კი შიდატური ბზა ლაპარაკობთ, თუ კი გარეთული ბზა ლაპარაკობთ, ნომერ პირველი გეოგრაფიული, ასე ვთქვათ, სივრცე ამისთვის არის უდავოდ ბათუმი. ამიტომ მე მეჩვენება, რომ ბათუმის დრამატული თეატრის საკითხი უნდა დადგეს ცოტა უფრო ადრე ვიდრე სექტემბერში სეზონის გახსნა, იმიტომ რომ არსებითად ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, მე ვფიქრობ, ისე რამდენიც მე შემიძლია ვფიქრობდე ამ თემაზე, არსებითად არ შეიცვლება და ჩვენი თეატრის გახსნის, სათამაშოდ გახსნის საკითხი უდაოდ გაცლებით უფრო ადრე უნდა დადგეს, ვიდრე ვთქვათ თბილისში, იმიტომ რომ ლოგიკურია, რომ სეზონი თბილისში იხსნება სექტემბერში და ბათუმში არ იხურება ზაფხულში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვითხოვთ, აი ასე ვთქვათ, აი ესეთ ცოტა განსაკუთრებულ მიდგომას ამ საკითხის მიმართ, იმიტომ რომ იმიტომ რომ ამას ვიმსახურებთ ყველა ჩვენი ბოლო წლების, ასე ვთქვათ, პრაქტიკით. რაც შეიძლება კონკრეტულად არის თუ არა საუბარი რეპეტიციების რაღაცა ფორმით აღდგენაზე? რა თქმა უნდა, არსებობს რეგულაციები, რომლის დაცვა მე ვფიქრობ, რომ სავალდებულოა. აუცილებლად, ეს ბუნებრივია. სარეპეტიციო პროცესი მაქსიმალურად უნდა დაუმორჩილო ამ რეგულაციებს. მაქსიმალურად კი არა, სრულად მოგვიწევს. და ვიცით საერთოდ როდი შეიძლება ეს ყველაფერი დაიწყოს? როდი შეიძლება რეპეტიციების დაწყება? ნუ კანონი გვეუბნება, რომ 10 კაცის ფარგლები შეიძლება ეხლაც რეპეტიციო, იმისთვის რომ ფორმა არ დაკარგო. არის ასე სპექტაკლი, სადაც 10 კაცია დაკავებული. რა თქმა უნდა, არის. აი მაგალითად ჩვენ თეატრში ხა ბევრჯერ ვთქვი და მაგათი განმეორებისთვის,
Практикулат сами спектакли იყო, практикулат зад გამოსაშვებად, ხო? ყველაზე ახლო პერსპექტივაში იყო გარაგუშაძის რეჟისურით აღდგენილი ბოლო გაჩერება, ძალიან პოპულარული სპექტაკლი თაზოზე ბათუმში. ნინო ხარადიშვილი ცნობილი გერმანელი ასეთ გერმანიაში მოღვაწე ქართული მწერლის მიხედვით ელექტროსონს დგავს. გურამ შევარდნაძე მაცხონაშვილი და ზაზა სიხარულიძე წინალი რეჟისორი ბათუმელი დგავს თავის გოძრიშვილის მიერ შექმნილ პიესას ჯან. Практикулат ყველა სამუშაო იყო აი საფინალო სტადიაზე და ხა ჩვენ გვაქვს სრული საშუალება იმისა რომ თანმიმდევრულად ეს სპექტაკლები გამოვუშვათ. Მაგრამ ჩვენ აი იცით რა აი უფრო მთავარ საქმეს უნდა დავუბრუნდეთ რა რო აი უკაცრავად სივრცე მომზადდა თეატრში უკვე ამ ბარიერების გარკვეული რაღაც სტიკერების გათვალისწინებით. არსებობს სტიკერები, არსებობს ის სიცხის გამზომი პისტოლეტები, არსებობს ყველაფერი უკვე ნაკიბი არსებობს თეატრში. კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ ეს თეატრი ისე გაარემონტა ქართულ, რომ აი არანაირი პრობლემა არ არის შემოეყონა ექვსი შესასვლელიდან ექვს წალ ფოეში განათავსო მაყურებელი ისე რომ ახლ დისტანციაში არ მოხვდნენ ერთმანეთს. თუმცა მაინც ვერ ვამბობთ ჯერჯერობით თარიღს, აი რა ეს არ არის სამწუხარო ჩემზე დამოკიდებული. დი არა, მე ვიცირო თქვენზე არ აქ დაგაკიდებული. უბრალოდ აი შოვავ საკითხს და მინდა გითხრათ რომ აჭარის განათლების სპორტის და კულტურის სამინისტროსთან ძალიან მჭიდრო და კონსტრუქტიული ურთიერთობა გვაქვს და სამინისტრო ჩვენს ერთობლივად ველოდებით პასუხს იმაზე, როდის დაგთავებს ეპიდემიოლოგიური მუსიკალურმა ცენტრმა დაიწყო გუშინ რეპეტიციები საოპერო ფრაგმენტების დიახ. რეპეტიციებს ჩვენ ვიწყებთ სამშაბათს, ერთი სპექტაკლი დაიწყებს რეპეტიციებს სამშაბათს. იქ არსებობს საშუალება რომ ათკაცამდე ველოდება ჯგუფი რეპეტიციებს ორ საათს, მერე დატოვებს იმ შენობას. საათნახევარი იქნება გამეავების პროცესი, სველი დალაგება და მერე კიდევ ორი საათი ჩემოვლენ სარეპეტიციოდ. ტრადიციული რეგულაციები. ეს რაც რეგულაციებში წერია, ეს ასე იქნება და ასევე მეორე სპექტაკლი დაიწყებს ალბათ კვირის ბოლოს, ასევე რეპეტიციებს. და თუ ყველაფერი კარგად იქნება, ჩვენ ივლის-აგვისტოში მინიმუმ ორი ან სამი პრემიერა შეიძლება რომ გქონდეს. ამის რეალური ალბათობა არსებობს. ეს დიდ სცენაზე ბატონ ანდრო? დიდ სცენაზე ფოიეში, აი იმ კოლონებიან ლამაზეს ფოიეში იდგმება ელექტროსონი. თუ იმისი ალბათობა დადგა, ასე ვთქვათ, ეჭვის ქვეშ რომ საბოლოო ჯამში, ისეთ რა, როგორც არ უნდა აგვეშალოს ნერვები, ხო, ხელოვნების მუშაკებს. როგორც არ უნდა გამოვიდეთ ფორმიდან, აქ ეხლა არ შეიძლება. თეატრი არის პოზიტივის და აღმაფრენის წყარო. არ შეიძლება თეატრს დააბრალო, რომ აი იქ თეატრში მოხდა რაღაც დასნება უნდა. მაგრამ კაცმარიც სად მოხდება? სუპერმარკეტში, სადაც ზოგი არიკეთებს, ხო? ბირბადეს. საგუმეურნეო ბაზარში, სადღაცა, მაგრამ იტყვიან, რომ თეატრში დასნება უნდა, იმიტომ რომ ეხლა ის იტყვიან. ჩი შემთხვევაში? აა, მერცხენე დაიფაროს, უბრალოდ. მერცხენე დაიფაროს, რა თქმა უნდა. აქედან რა უნდა ჩვენ აიღოთ მაქსიმალურად თხილები და პოზიტივები. აი, რამდენად შეიძლება ასეთ სიტუაციაში მაყურებელზე დახმობა? ჩვენ არაერთხელ გვისაუბრეს ზოგადად მაყურებელზე. ისე რა, რაღაც ფორმები უნდა მოძებნა, იმიტომ რომ, ну, მაგალითად, ხო, შეიძლება რაღაცა არის ამაში ცოტა ისეთი, მაგრამ ну, ნაიფიქრო სპეციალურად ისეთი ფორმების შექმნაზე, სადაც გახვალ ქუჩაში. ქუჩის ასე ვთქვათ, ოღონ ძალიან ადაპტირებულად და ძალიან ზუსტად და ძალიან პროფესიის ცოდნით უნდა გააკეთო და არა იმდენ რომ უბრალოდ თამაში ქუჩაში. ქუჩას ჭირდება სხვანაირი რეჟისურა და გაცლებით ფართული შე შემთხვევაში. აბსოლუტურად. ვიდრე ვთქვათ ასე რომ ეს შეიძლება გაკეთდეს, შეიძლება მეტანსაც მეორე მხარე აქვს ისე. შესაძლოა მაყურებლისთვისაც იყოს გარკვეული ინსპირაცია ასეთი სახით თეატრში მისვლა. აქ შევხედე და ეგება მომინდა შიგნითაც შესვლა. ამაზეც საფიქრალია და თუ ადამიანი ხარ და რაღაცაზე აგებ პასუხს, ამაზე არ შეიძლება არ დათ. ასევე სატელევიზიო რესურსი, მინდა ვთქვა აჭარის ტელევიზიას, ასევე პირდაპირ ეთერები ჩვენი პრემიერების, ეს იმ შემთხვევაში თუ ანა მაყურებლის გარეშე თუ ვერ შევედით შენობებში სათავე და არ შეიძლება არ ვიკითხო ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი შეკითხვა რაც შეეხება ბათუმის თეატრალურ ფესტივალს რომელსაც ძალიან დიდი და საინტერესო ბექგრაუნდი აქვს პირველი ფესტივალის სახით როგორ გამვითარდება ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ ფესტივალების ბიუჯეტები წელს აბსოლუტურად შეკვეცილია წელს განვითარდება არანაირად სამწუხაროდ არ ჩატარდება თუ რაიმე ფორმით ჩატარდება რაცა შეიძლება გავაკეთოთ ვიდეო კონფერენცია, რაღაც თაღი მიუსადაგოთ, შევხვდეთ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს დირექტორთა საბჭოს, მოვეფეროთ ერთმანეთს და ამ შეხვედრას აქვს ფასი მხოლოდ ერთ შემთხვევაში, თუ ამ შეხვედრაზე ვიდეო კონფერენციაზე ვიძლევით.
იმის გარანტიას რომ მომავალ წელს აუცილებლად ჩატარდება. მომავალ წელს იმედია კოვიდი აღარ იქნება. აა ისეთ რა არ იქნება. აი აბსოლუტური ოპტიმისტია, რა შეურყეველი ოპტიმისტია, აი აბსოლუტურად ზუსტად ვიცი. და აი ამ ოპტიმალურად გამაგვიძა, იქნება იანვრიდან COVID-19, აი გამაგვიძა დილის 20-ზე გეტყვი. არ იქნება COVID-19 და მე მინდა თქვენთან ერთად ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც თეატრი უყვარს, ენატრება, უნდა სპექტაკლზე წასვლა, აი სწორედ ამ იმედით დაგემშვიდობთ თქვენ რომ განსაკუთრებულ, აი განსაკუთრებულ თანადგომას ვთხოვ, მოგძალები ვთხოვ ამ შემთხვევაში ბათუმის მაყურებელს, იმიტომ რომ იცით რა, თუ კი აი მე პიროვნება ვარ, თუ კი მე ქალაქელი ვარ, თუ კი მე ამ ქალაქში დავიბადე, გავიზარდე, თუ კი ეს ქალაქი მაღლობს, ეს კი მაღლობს მისი თეატრი. ახლა ძალიან ჭირდება მაყურებელი თეატრი. და თუ კი დასაშვები გახდება თეატრში თამაში, ყველას ვეპატიჟებით თეატრში და ეს იქნება უბრალოდ ჩვენი ქალაქის, ჩვენი ქართველობის, ჩვენი აჭარლობის, ჩვენი ბათუმელობის, ჩვენი წევრობის იმ დიდებული ოჯახის, რომელსაც ქვია სრულიად ქართული თეატრალური ოჯახი, აი ეს იქნება ყველაფერი, აი აბსოლუტურად საჭირო, იმიტომ რომ აი დღეს გაირკვევა, რომ აი მითია თუ არა, რომ საქართველო არის კარგი თეატრის ქვეყანა. და შეგვიძლია თუ არა ხელი შეუწყოთ თეატრს და შევინარჩუნოთ თეატრი ისეთი, როგორც არის. როგორც ქართის თეატრალური ფესტივალი, ძალიან დიდი სიხშული იქნება, რომ ასეთი პირველი ფესტივალის შემდეგ მეორე არ ჩატარდეს. უბრალოდ, ვთ არ ვიცი ამის ახსნა. მე მინდა წარმატებები გისურვოთ.